I doubled this trinity actually. I'm supposed to eat a little bit of it. I'm going to eat a little bit of it. I'm going to eat a little bit of it. I'm going to Then I guess თავის იმას მისცემს არა, ხრაკ უნდა გახდება თუ არა. კი, აუცილებლად. სხვათა შორის ვფიქრობ, რომ ეს გარნირი შევიტანო. იცი რა მეტერსებს. ბებიაჩემი საქს ხომ მე მოხარშული კარტოფილი. იმიტომ რომ როცა ეჩქარება ან მინმე სახლიდან სწრაფად გადის სამსახურში ან რაღაცა და უცბად რო შეუწვას და შეიძლება აი ამ ამბავშიც ესე გავაკეთოთ რომ მოხარშული კარტოფილი კონდეს რომ უფრო მალე გაკეთდეს ეს. აგა ჯობია ეს უკვე მზად კონდეს და მე რა შევაცხოთ. ოკეი. ვერ გამზადე ეს კერძი და კონდეს შეინახე და მე რა უცებ შეაცვე. აჰა. ოკეი. I'm not sure if you're a fabric. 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 I'm not sure if you're a I'm going to go to the house. It was oriented to the I mean, I was not sure if Ah! Abba? How did you get it? Portoglis 20. I'm going to go to the house. I am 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 going to go to the Shavi Kliavis Chiri, Prostor. Shemitzlia. Sami Otrica. Beria. Dautrat Tuar. Ara. Clear and be. Es chow. Ara. Okay. Chep. Merci. Ara. Zanat skup na ovoca. Okay. Me ramdeni portokhali gaaketeb. Ai seni guamatsalot, rad 17-ia kholme. Kai gogoebi iknebit. Bodishi, bodishi dagvianebit. Ak ar gvak portokhlebi. Itsi megasvizam ekha. Aba.
გასვიზამ და გრეიპფრუტი. რამდენი წელი პორტოხალი ჩაწურე მე გამომრჩა. А, კიდე მოწურე. ორი წალი ჩავაწურე. აუ ესე არა რა. რაღაცა უნდა მოუფიქროთ. კაი, ნუ მოდი ისევ ვწდი ამას. ამ საშინელებას. ხო, მაგ აი ხო, გაფსკნევით. კაი, რადგან ამასაც ვამატებთ, ესე იგი დაახლოებით 3 პორტოხალი. ჯამში 6 პორტოხალი. 6? ჯამში. კარგი. А, ესეც უნდა? კი. აი ესე. და ამასობაში დავიწყებ მე თაფლის სოუსის კეთებას. ერთი წამი რა, მე მაინც ვერ გავიგე. დაჭრილი ფორთოხალი რამდენია? 3. სამი ფორთოხალი დაჭრა, ხო? ხო. სამი ფორთოხალი დაჭრა და სამით ჩაწურე. არა უშავს თუ ცოტათი მაინც. ოპა, ოპა, ნახე როგორ წუწავს. 3 და 3 ჩავწურე, კი. კი, მორჩა ის მაინტერესებდა ბოდიში რომ მოგაცდინე. აგა გასამბობ. ძალიან საშინელება. ერთი ჩვევა უნდა გქონდეთ კარგი აუცილებლად საჭირო. რო მოგჩებით რაღაც კეთებას, აუცილებლად გაწიეთ ის 17 ნივთები. ერთი წუთი გაიწიეო. ვამ, ვამყოფინებთ, განებ თავი, თორე წვირა უნდა იწვალო ახლა და აქ უნდა იწვალო. არა, რას ლაპარაკობ მე მზათუ არ შრომისა და თავდადებისთვის მართლა. ხო, მაგრამ კიშენ კიში რომ არა, მე მგონი საკმარისია წვენთან, ახლა ეს რაც ჩაუყარეთ, ესეც ხო გაუშვებს წვენს. იცი რა აქეთი? ჯა მე მგონია, რომ შენ ძალიან ბევრს ლაპარაკობ. ბატონო. აი. ვერ გავიგე. თუ გინდა რომ მე შენ ლიმონადი დაგალევინა. რა უნდა დამალევინა? ლიმონადი. აა. აი, იქ მაქვს პიტნა. მე და მოგწე მე შენ მაკრატელს. აი ესე. და აი ეს ძირები რო გადაჭრა და აი ესენი ამომიღო ხოლოდ. თავარ კერძს მომაცილა ახლა და მაკეთებინებს ლიმონადს. მე კერძი უფრო მაინტერესებს. აი ეს მეყოფა და უბრალოდ ფოთლები მინდა ამის. ურა, კეთილი საწევინებენ, yes. აი უ ეს აი შეულებრივი კონკია საქმე მომთან. ეხლა მე დავგები და მე ვილაპარაკებ ბებს. ოკეი? ირაკლი. ბატონო, აქ ვარ მე. სად უნდა გავაპროტესტო მე ესეთი ხო ჩემი ჯერია მე მომიშალე მეგები ისე კიდე რაღაცები ვაქ იქ. ა მე მივხვდი ეს ამის დაჭის მეთოდი ყოფილა. გაიგე, როდესაც ნერვებს უშლი გეუნება რომ წადი დაჭერი. ჩუმადი ხო? არ ვიცი. ა ისე მე ვწვალობ, ყვილა ვწვალობ. მე აქ ისეთი რაღაცა მაქვს. მაგას არ დამაქვს, აღარ მახსოვს. აი აქ უფრო ან შეიძლება აქ. ბა, აკაცა რა. გეხოცები, ერთხელ ხო შეიძლება რომ მოგვიყვე შენ შესახებ რაღაცები, ხა რამდენი საინტერესო რაღაცა თავგადასავლები გახდა ალბათ იქ. ბევრი სხვათა შორის. ემიგრანტის ცხოვრება ძალიან საინტერესოა. ბევრი. მაგრამ ეს უცებ უნდა მოვიდეს თვითონ რომ მე მოუყვე, ხო? სუმასე ამბობ შენ. ვინ მოვიდაო? ვიღაცა მოვიდა. ხო. ეს ხა იმსგავსება ფორთოხლის სუპს. ხო, მაგრამ ეს შედედება ხა და გამოსწორდება და ბოლო მომენტებში ძალიან გემრიელი გახდება. მაინტერესებს სუნი. სუნიო ფანტასტიკია. კი. მაგრამ სხვათაშორის გემოების არ უნდა შეგვეშინდეს. ფიფასი შენ არ გეტირება ხავს რო წრე, თუ მიჩეული ხარ. ა მე საკმაოდ ვიტირე ჩემს ცხოვრებაში. ოჰო! кайгера фраза თქვა. მარტო ხაფის გამო არა? ხო. ტირი უბრალოდ. მე ძალიან გამიხურდა მე. ა შეგაკაკათა ხარ ახ მოწყობილი. ფანტასტიკი. ძალიან ის არის რა ქვია. შენო ჩემ გულჩატხრობილი ეს ჩვენი ირაკლის სინამდვილეში. ეს არა რა გულჩატხრობილი რას ამბობ. ხო, აი, აი ეგრე. რა რომ ესმინა, არაფერს არ ამბობ და კითხვებს გისვებ და გამომაძევე აქ რაღაცებს ოფიციალურად. მოდი, კაი, თაფლის სოუსის კეთება გასწავლო. არ მინდა. შენი მახსოვს როგორ? აღარ მინდა. მე მავიწყდება ხოლმე რა. აკ, მართლა კაი რაღაცაა თაფლის სოუსი. ეს თაფლის სოუსი რისთვის გვჭირდება? თაფლის სოუსი გვჭირდება ჯერ არ ვიცი როგორ გამოვიყენებ. ორი ვარიანტი მაქვს. ერთი რო ვფიქრობ, რომ ამაში ჩავასხავ პირდაპირ, ეს იმიტომ რომ აი ეს ესენცია თქო, ეხლა გვახსენით. ის ვარ ამაკ.
მინდა ამას ფერიც მივცე ცოტა მუქი. მაგრამ ამ თაფლის სოუსს რო ჩავასხავ შინით, შეიძლება წაიღოს ჯამოგაც. და ვფიქრობ მეორე ვარიანტს, რომ გავაკეთებ თაფლის სოუსს და მე უკვე თეფშზე თვითონ ამ ხორცებს გადავასხავ ზემოდან. ესეთი მეშვიდეჯერ გამიცხელდა ძალიან. და ძალიან ცხელიც არ მინდა, თორემ აი სიმის ბრალია მე რო ესე მეკითხა. ხო. ისე აი ცოტა ერთი მაგდენიც და თეთოს ვარ მივეხმარო მე და უფრო სტრაფებს ამ და აქ მე ვიქნები მეფე. აჰა. მოდი გამოვყარა, მაგრამ არა უშოს მალე ვქნათ და ვიღებ ცოტა კარაქი. ორ მაგად შევაწუხებ ეხლა. რაც მაინტერესებს და არ მაინტერესებს ყველაფერს გკითხავ. ცოტა კარაქი. და ეს ჩვენი წვრილად დაჭრილი კაცო ჩაის კრეფას ხახასებს არა? ისე სიმღერაც ხვარი რაღაც ჩაის კრეფა მეგეც რო წაიმღეროთ. სამწუხაროდ მე არ მღერი, არ ვიცი. არც მე. თანაც იქ მღერა არ ვიცი. ისე ხანდახან რაღაცა მოგზეს ამბანი ან ის მჭირდება ხოლმე რაღაცას როგორ გავიგებ ხო თავიდან როგორ დავსვა შეკითხვა ისე რო კამი მეორგან. რაო? ხო. ეხა მე აქ რაც ვქენი, მისმეთ ახლა გაინტერესებს ჩემი სამზარეულო, არა? რას ლაპარაკობ? შენი სამზარეულოც და შენც, მაგრამ. ხო, მოდი და იმიტომ რომ ისეთ პროცესში ვარ, რომ მე ვეღარ მოგიყვები. რას მომიყვები? ო, რაღაცას მოგიყვები, აბა. ხო, არა, ნუ კერძის ამბავს. კარაკი. და ხახვი ცოტათი მოვთუშავ ამას ოღონდ თხილად ისე რომ არ უნდა დავწვა არავის არ შემთხვევაში და ზეითუნის ა ვინო ცოტათი აი გამჭვირვალობამდე მივიყვანთ მაგრამ ეს ძალიან აწეული რომ აქ თან ჩატრევაც არ მინდა და აი ეს ვცდილობ რომ ცოტა ღვინო და გავაგრძელებ ამას ღვინოში ხარშოს ამასობაში ჩვენი ოქტოხლის კერძი მე მგონი კაკად გწნობს თავს. ო, რას უნდა დადგა? კი. მოდი, იცი რა მითხარი? ფიშმეშიც უკნათ. ეხლა რასაც აკეთებ, რამდენი პორცია იქნება? ეს, ეს იქნება დაახლოებით 6 პორცია. და ანუ ლატრუფში რო აკეთებ, ესე თითო პორციას აკეთებ ხოლმე, ხო? არა, გააჩნია კერძებს. ანუ ეს შეიძლება რომ მე გააცხელო? გააკეთო და ბევრი პორცია და მე ეს კერძები, ეს არის უფრო დღის კერძები, რომელსაც გაამზადებ. რო გაამზადებ დღის კერძს. ხა. შემდეგ იმას ეს ინახავ და იმას შეათბობ ან არის ზოგ შემთხვევაში რომ აი პორტუხალი არ კარგავს მერე თავის რაღაც დამთავრებაც შეიძლება მაგრამ რაც მენიუში არის ისინი ყველაფერი ნახევრად წინ დამზადებულია ან ისეთი კერძებია შერჩეული რომ უცებ მზადდება იმიტომ რომ სტუმარს ეს გააქვს მენიუში ეს არ მაქვს მენიუში ეს არ მაქვს მენიუში ყოჩა აა ესე და რო უნდა ავალოთ ეხა ეს და შემდეგ ამას უზამთ თაფლს. არ გეყოფა ეს აიქ როგორ არის ჩვენი ამბები? ესე იგი ხახვი, კარაკი და ღვინო იყო, ხო? კარაკი, ხახვი ცოტათი მოვთუშეთ და მე დავასხით ღვინო. ამასობაში გავემზადებთ ჩვენ თაფს და მე უნდა ინტენსიურად რევა. თაფლის სოუსი აი თევზი როარი რა მე ფუნდამენტს ვაკეთებთ ხა თაფლის სოუსის ხო? ხო, ბეტონს ვასხავთ. ბეტონს ვასხავთ. ბეტონი. ბეტონი სწორია? არა. ევარა. უკაცრავად. ჩვენ რა გოგრა გვაქვს დასაჭრელი? აა, გოგრა დაგვავიწყდა. ჰელოვენი გვაქვს დღეს. ოღონდ ეს გოგრა ეს არის რაღაც განსაკუთრებული აბა ეხა გოგრას რა ტოლჭრით? მოდი მე ამას მივხედავ. მაგრამ ჯერ თქვა რატო გვაქვს გოგრა დღევანდელ გადაცემაში? გოგრა იმიტომ გვაქვს დღევანდელ გადაცემაში, რომ დღეს არის თუ აღვწდები
დღეს არის ჰელოუინი. ხო. ამერიკული ჭიაკოკონობა რა. საფრანგეთში აღნიშნავენ ამას? კი, აი ბავშვები გაშვებოდით ხოლმე ესე. ბავშვები გავაგდებოდნენ, ხო ჩაისმენენ რაღაცებს და დაგბია რა მეზობლებში და ყველგან. ხო და ნუ ტიპა ვითო მაშინებენ კამფეტებს თხოვენ. მაგრამ მოვიდოდნენ აი ასე დიდი ცელები. ბევრი შოკოლადები. ხო და მაგრამ ვიჯექით მშობლებთან ერთად და ხო ჩვენთან არ არის ეს ტრადიცია, მაგრამ მაინც ესე პატარ-პატარა ჯგუფები აღნიშნავენ ხოლმე გართობის ერთ-ერთი მიზეზი მაინც არის ხოლმე. იმიტომ თან ახლა ცოტა საშიშია ახლა დღევანდელი ბავშვები რო გაიხსნენ ცელოფნებით კამფეტები მომეციო ვიღაცასთან და იმან თუ აგიწის ჰელოვენი რას ნიშნავს შეიძლება ცოტა უნდა დამთავრდეს ეგა ისე ამერიკაში ნუ ეს ერთ-ერთი ყველა საყვარელი დღესასწაულია და მენიუს ისეთი აქვს ძალიან ტრადიციული, რომელსაც არ გალატობენ და საფრანგეთში ხო საფრანგეთში არ არის ძალიან ისეთი. ისე ფრანგებსაც ფრანგებში არის ბევრი მოწინააღმდეგე ამერიკული გავლენის და ამიტომ ეს ფრანგები ამერიკული დღესასწაულიც არ არის ალბათ, მაგრამ მე რამდენიხანს ვიცი ირლანდიიდან არის წასული. Ну, что ну, квест у Маркаус. Камарджова, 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 Лана. Алекс. Мобрзанди, დიდი მადლობა, რომ მოეწანეთ და ბრძანდით. ჩვენი სტუმარია, თალბატონი ლანა გოგობერიძე, დაბრძანდით თქო, ლანა. ნახეთ ჩვენ რა გვაქვს. ჩვენ რა გვაქვს? მე ხომ მოძებნე რა თქვა ჩვენ. ამაზე ჩვენ ერთხელ ვისაუბრეთ ერთ-ერთ გადაცემაში. ეს ალბათ ჩვენს გეკნებათ, მაგრამ ჩვენ გამორჩეულ ადგილას გვიდევს. მაგრამ დედა თქვენის ფოტო. ძალიან სასიამოვნოა. რომ თქვენ ასე გაქვთ. მოკლედ ჩვენ ყოველ სანამ დედა თქვენს გავაგზავნებთ საუბარს მიმოიხილავთ ყველა იმ თემას, რაც გვაინტერესებს თქვენს შესახებ. აა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თემაა, ძალიან ბევრი ჟანრია, სადაც თქვენ ხართ და თქვათ არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ მოგვაწეო. მიზებმოდება. მაგრამ მე ყველას ვეკითხებით ხოლმე მის დამოკიდებულებას კულინარიასთან, ყველა ჩვენს სტუმარს. განსაკუთრებით ხუჩაბად დღეს. განსაკუთრებით, ხო, რა თქმა უნდა, ხუჩაბას გულის, ხო. მე ამ თვალსაზრისით ამომირჩიე. არა, მაგითო მითხარ. განსაკუთრებით ერთი ორი კერძი არსებობდა ჩვენს ოჯახში. დედაჩემი ინგილო არის წარმოშობით და ისაც ბებიაჩემი აკეთებდა, მე დედაჩემი, აი ის მქონდა კარგი, ბევრი წლის მანძილზე ვურ აკეთებდი არაჩვეულებრივ მართლა ინგილოურ ფლავს. ეს არისო მაინ ინგილური ფლავი და მაინ ის გავრცელებული არც იყო საქართველოში, ეს არის ფლავი წაბლით და ქიშმიშით და მართლა არაჩვეულებრივი კერძია. უბრალოდ წაბლის გაბცქნა არის საკმაოდ ძნელი, კი, ძნელია, ხო. ამიტომ მე ევროპაში როცა ცხოვრობდი, იქ იყიდება პირდაპირ გაბცქნა წაბლი, ძალიან ადვილად ვაკეთებ. აქ უკვე მაგისთვის ეხლა აღარა მაქვს მაგის თავი, ასე ვთქვათ, აი წაბლის გაბცქნის თორე საოცარი კერძი, ამას ვაკეთებდი ყოველთვის. მოდი გითხარით როგორ კეთდება, იმიტომ რომ ნუ ცადო აუცილებლად. და მე დამინტერესა ვინ გასწავლათ ეს კერძი, ანუ რა დედა ჩემი აკეთებდა, მე დედა ჩემი აკეთებდა, დედა ჩემი ესეთ მართლა ოჯახური კერძი იყო ნამდვილად და მაგას ვაკეთებდი და კიდე ერთი ტორტი ტორტს ვაკეთებდი კარგად, ძალიან ფორთოხლის ტორტს. მაგრამ ეს ფორთოხალი ნიგუს გოსთან ერთად. გაგვიზეარებთ ამ თქვენ საოჯახო რეცეპტს? ხო, იმას ის ძალიან კარგად მახსოვს და ტორტი აღარც მახსოვს, რაღაცა დავივიწყე ერთი სიტყვით ეს სფერო. და ის კი ის ძალიან შეიძლება ეს უგია. გაკეთდეს ბრინჯი უნდა მოიხარშოს ისე რომ ბოლომდე არ იყოს მოხარშული. აი ნახევრად უმე მერე დაესხას ცივი წყალი. მერე გაკეთდეს ესე თუჯის ტაფაზე ძირი, ნუ ქვემოთ კარაქი და მერე მაგალითად დაჭრილი კარტოფილი ან რამე კიდე სხვა. ძირითადად ჩვენ კარტოფილს ვაკეთებთ. და მერე ფენა ხო იქამდე წაბლი უნდა
გაფსკნა ძნელი, ამიტომ დუღარე წალში უნდა ჩაყარო ცოტ-ცოტა წაბლი, ამოიღო და მერე გაფსკნა. Ну, არ ცოტა ესეთი ტექნოლოგია არა თანამედროვე, მაგრამ სხვა მე მგონი არ არსებობს და მერე ფენა, ესე იგი ბრინჯი, ну, მარილიანი, რა თქმა უნდა, თავზე მარილიან წყალში. Мере цабли кишмиши, мере ис бринжи цабли кишмиши асе болонде да мере каргахас, ძალიან дитхас, ძალიან дабал цацхлзе дгас да унда гитхац, да мере болос мртло сакмаот, ай цинат ар уфтходен амас да бэври караки чирдебода, ну ბებიაჩი მაგალითად 200 გრამამდე караქს უკეთებდა ამას ყოველს. მე მერე ეს შევამძირე. ფოთიშურის караქი ჩვენს ირაკლისაც ძალიან უყვარს. ხო. Ну, გოგიცხავთ, ყვარს თქო, ვეგეთრი, მაგრამ ნაღებს მაგრამ. ალექს ვირფასო, შე როგორ წერალ კაც აუცილებლად გექნება კალამი, იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდა რომ არა უშავს თუ არა გაკ. აი და გოგიკვილი დავახანდეთ. აი მოკლედ. ვარა. ჩვენი ძარიული და გოგოები აკეთებენ ჰელოვინის ნიშანს. ხო და თქვენ პირადად აი ამ რიტუალებთან თუ გაქვთ რაიმე კავშირი თუ ქონიათ? არა, მე ქონია, როგორც ევროპაში ცხოვრობ, უსათოდ ხდება ეს. მართლა დღესასწაულია და განსაკუთრებით ჩემი შვილიშვილები ყოველთვის ჩართული არიან დადიან სახლებში და მე მოაქვთ კამფეტები უამრავი და დიდი კმაყო ყველგან კარგად იღებენ შესანიშნავად. მართლა სასიამოვნო რიტუალია ძალიან. ამ ხრივ ყოფილვარ ჩართული სხვა ხრივ. ეთილი. გონი ახლა რეკლამის დროა ჩვენთან. და ძალიან მალე დაუბრუნდები და გავაგზავნებთ უკვე ხალბატონ ლანასთან საუბარს. ესე იგი, სანამ რეკლამა გადიოდა ჩვენს ეთერში, მთელი ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი ჩართული იყო იმაში, რომ ეს გოგრა რაღაცნაირად დაგვეჭრა და მოგვიმზადებინა საჰელოვინა. ჩვენი შემოქმედებით მაგოგრამ დაამარცხა. А реально это этот конец портрет, мне пирада так мочили, родесас გამოიცა ეს ბარათები, ეს არის ქალები, რომლებიც შეცვალეს საქართველოს ისტორია. А მე მაინტერესებს, ანუ ჩემთვის იყო აღმოჩენა, იმიტომ რომ მაგ ფოტოზე დედათქვენი არის იმდენად თანამედროვე, რომ აი მახლა რომ შემოვიდე სტუდიაში, არ ამის გავჩნდება. თანამედროვე და ძალიან ლამაზი. ხო და მე მაინტერესებს თქვენ როდის აღმოჩენით. დედაჩემი რას მეუბნებოდა ესეთ? ეს მეუბნებოდა, რომ როცა შემდე დაბადებულიყავიო, მე ვთხოვდი განგებას, რომ რა თქვა, ნაკვთები კონდეს მამის და პირიქით ჩემი და ფერი მამის, თმის ფერი ამ და ასე ყველაფერი ჩამოთვლილი მქონდა რა როგორ მინდა და შენ რო დაიბადე ყველაფერი უკუღმა გააკეთეო. აი ეს მომწონდა და ზუსტად საპირისპირო მართლა აი გამურჩეული სილამაზის იყო ნეფერტიტის ეძახდნენ ახალგაზრდობაში, ესე ქონდა შეხ ისე საინტერესოა, როდის აღმოაჩინეთ დედა უკვე როგორც რეჟისორი, ასე ვთქვათ. რეჟისორი, როგორც რეჟისორი, აი წელს. აი დიდი საოცრებაა მართლა, იმიტომ რომ ისეთი რაღაცა ну, სხვა ესეთი საკმაოდ სტანდარტული ბედის ადამიანი იყო იმ საბჭოთა სინამდვილეში და 25 წლის იყო, როცა პირველად გადაიღო ფილმი მიშა კალატოზოვთან ერთად, მიხეილ კალატოზოვთან ერთად გადაიღეს პირველი ფილმი. მე 27 წლის იყო, როცა გადაიღო ის ფილმი, რომელიც ახლა ვნახეთ და ახლა იყო ლონდონში და მართლა უდიდესი წარმატება ხდა წილად ეს შემდეგ ითხრათ სრულად ისე. და მე გადაიღო ერთი მხატვრული ფილმი, პრაქტიკულად იყო, პრაქტიკულად კი არა, ნუ პირველი ქალი მთელ საბჭოთა კავშირში მხატვრული ფილმის რეჟისორი და შეიძლება მსოფლიოშიც, იმიტომ რაღაცა არავის არ ახსენდება რა მე სხვა სახელი რომ იმ დროს ფილმები გადაიღო. და მე სრულიად მივიწყებული, უბრალოდ ნუ მაშინვე აკრძალული ცხადია 10 წელი გადასახლებაში გაატარა და როცა დაბრუნდა, არასოდეს არაფერი, აი უბრალოდ ვითომ ეს
მისხოვრებაში არ არსებობდა. და თქვენ როდესაც ვიყავთ, არ ვიცით რომ გადაღებული ქონდა ეს ფილმი, მეტი არაფერი. მე ის კერე ის მიკვირს რომ მისი ფილმი ეს ბუბა, რომელსაც ახლა მართლა ისეთი მართლა მოეწონა ძალიან ყველას. განსაკუთრებული ფილმია ჩემისაზრითაც და რატო არ ლაპარაკობდა ამის შესახებ? აი არ ვიცი, ეთყობა ის პერიოდი საერთოდ, აი ამოშალა თავისი მეხსიერებიდან და საერთოდ იყო უკიდურესი თავმდაბლობის ადამიანი, კიდე ამიტომაც არ ვიცი. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ ამბობდა და ამიტომ არც აუხსნია არასოდეს ეს რატომ. ხო და არა, მაგალითად საოცარი ფაქტია, რომ აი ნუ დედა ჩემის თვალწინ და მისი დიდი მონაწილეობით, ესე იგი, ესეთი, ასე ვთქვათ, სულიერი მონაწილეობით გადავიღე ჩემი პირველი ფილმი გელათი. და არასოდეს დედაჩემს არ ვთქვათ, რომ მის ფილმში, მისი ფილმი ეს ბუბა იწყება გელათით. თან მაშინ ეს, ნუ, პირდაპირ გმირობაც კი იყო, იმიტომ ეს პერიოდი იყო, როცა ანგრევდნენ ეკლესიებს. ხოდა დედაჩემმა დაიწყო გელათით თხრობა იმ დროინდელი რაჭის შესახებ, იმიტომ რომ აი ეს ჩანაფიქრი ასეთ ამ ფილმში ნუ ახლა ჩანს, რომ აი ჩვენი ძირები ეს არის, აი იქიდან მოდის ეს ჩვენი. რა უცნაურია, რომ ეს ქვეცნობიერი შემოქმედებითი კავშირები იგი დედასთან ქონდათ, ისე რომ საერთოდ თურმე რომ არც ვიცოდი, მე რომ ვცოდნოდა რომ დედაჩემს გადაღებული აქვს ეს გელათი და მართლა საინტერესო ძალიან, კიდე რაღაც სხვა დამოკიდებულება მექნებოდა. ნუ ყოველთვის მართლა ძალიან საინტერესო სურათია და ისე იყო ახლა აი ისეთი წარმატება ქონდა ლონდონში, აი რაცაც მართლა წარმატება ქვია და უკვე მაგალითად თხოვენ პარიზში, რომ აი ეს დედაჩემის ფილმები და ჩემი თან აღმოაჩინეს, რომ საერთოდ ეგეთ სოფლიოში არ არის, მგონი რომ სამი თაობა ქალი რეჟისორების. ნუ არ არის მართლა ხა იმ თაობის, მერე ჩემი თაობის და ჩემი შვილი და ხა უნდა თამაზე რაღაცა ამბების შექმნა, ასე ვთქვათ. და მე კიდევ ძალიან საინტერესოა აი მაყურებლისთვისაც და ვთხოვ კიდევაც იყიდონ წიგნი, რომელიც მაინც იყიდება, მე მგონი კიდე ხო აი დედაჩემის მოთხრობები. და აი იქ ჩანს კიდევ რა პიროვნებაა და მართლა ძალიან მართლა მაღალი მხატვრული პროზაა ეს, შემიძლია გითხრათ. ეს მოთხრობები ეხება გადასახლების პერიოდს, იმის შესახებ არის. აა რა ქვია ციკლს, რომ უთხრათ მაყურებელს? ციკლს ქვია ბედნიერების მატარებლები და აი ეს ფოტო არის იმაზე, ყდაზე. ამიტომ ძალიან ადვილი საცნობია ეს ფოტოა და აუცილებლად ბედნიერების მატარებლები ნუცა გოგობერიძე. ისე საინტერესოა, აი თქვენ თქვით რომ მე წელს აღმოვაჩინე დედა როგორც რეჟისორი, ხო? აი რამდენად განსხვავდებოდა ის ადამიანი, რომელიც თქვენ მეხსიერებაში არის, ქალისგან, რომელიც დღეს უკვე რაღაცა ლაპარაკობთ, როგორც აი 20-იან წლებში, ქალი რეჟისორი, ანუ ბევრი ისეთი თემა მოდის, რომელიც მაშინ წარმოუდგენელი იყო ალბათ და ანუ აი დედის ხაცდება, ხო? რაღაცა კიდე სხვა რაღაც თემა შემოდის ამით. მართალი ხართ, მაგრამ რა ვიცი ეს არაფერი არ შეცვლილა ჩემთვის, უკვე მოთხრობები უკვე იმდენად მაჩვენებელი იყო მისი კრეატიული ბუნების და აი შემომქმედი ადამიანი რომ არის, ესეც ჩანს იმაში. სულ არ გამიკვირდა რომ ფილმიც ასეთია. ხო მეორე ფილმი კიდევ დაკარგულია, ჯერ რომელიც მე ჩამოვიტანე მოსკოვიდან და აქ არის დაკარგული ჯერ ვერ ვიყო ხატრული ფილმი. ახლა უკვე მაინტერესებს, იმიტომ რომ ალბათ ისიც საინტერესო იქნება. მე ცით რას გულისხმობ, ხშირად არის რომ ადამიანში ბოძენ წლების განმავლობაში იცნობდე, მაგრამ მხოლოდ აი მისი შემოქმედების გავლით შეიძლება აღმოაჩინო ის სინამდვილეში როგორი. ანუ ყველაზე კარგად გონია რომ პიროვნება მაინც ჩანს იმაში თუ რას აკეთებს. და როდესაც თქვენ დედა აღმოაჩინეთ როგორც შემოქმედი, რა აღმოაჩინეთ მასში ის ახალი, რაც აქამდე არის? ახალი ჩემთვის გაიხსნა, რა თქმა უნდა. ჯერ ერთი ელემენტარულად დავინახე მართლა ძალიან ძლიერი რეჟისორი, ძალიან ძლიერი რეჟისორული ხედვით, საოცრად საინტერესო მონტაჟით, ცოფხედველობით. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგენთ ეს ფილმი და იმ დროს საერთოდ ყველა ამ ტიპის ფილმი ჩაფიქრებული იყო როგორც აგით ფილმი და არის ყველაფერი აგით ფილმის გარდა. აი ყველაფერი ეს არის აი თხრობა ადამიანებზე, ბუნებასთან სიახლოვეზე, სტიქიაზე, რომელიც ებრძვის ადამიანს და ადამიანის ცხოვრება დანახულია როგორც აი მუდმივი ჭიდილი იმ ძალებთან, რომლებიც ებრძვის
ადამიანის არსებობას. სიღარიბე, ნუ ისეთი სიღარიბე ჩანს რაჭის 30-იან წლებში, ან როგორ გაუშვეს გასაკვირია. საშინელი სიღარიბე და როგორ ებრძვიან ამას და თან ისეთ გონება მახვილური ეპიზოდებიც არის ერთ სიტყვით მართლა მე მახსენდება თქვენი ფილმი ინტერვიუ პირად საკითხებზე სადაც ეს დედასთან დაკავშირებული მოგონებები ალბათ მან გააცოცხლეთ არა კი რა თქმა უნდა პირდაპირ უშუალოდ ავტობიოგრაფიულია და მართლა ზუსტად ასახავს იმ მომენტს აი როგორი იყო ეს დაბრუნება გადასახლებიდან თან ეს ხოთშის უნდა იცოდეს მაშინ ესეთი თემა საერთოდ არ იყო საბჭოთა კინოში და კიდევაც ნუ არც უნდათ გაშვება და აი როდესაც მოსკოვში ვაბარებდით ამ ფილს ეს ხვა ასე ხდებოდა უსათოოდ უნდა მოსკოვს უნდა მიეღო ფილს ყანერად ის ვერ იარცებებდა და მეუბნებოდნენ აი ესე ეს მართლა ცოტა ეს ხარო ფიქრობ უბრალოდ აბსურდი ის ყველაფერი რაზედაც იყო აგებული ფილმი აი ის უნდათ რომ არ ყოფილიყო და აი ასე მეუბნებოდნენ რომ ამოიღეთო მთელი ინტერვიუებიო და ეს ინტერვიუები ქალებთან მაინც ეს სოციალურ ფონს აჩვენებს და დრამატულია ყველა ასე ვთქვათ სოციალურად ჩანს ადამიანების დრამები და მთელი წარსული აი ეს ყველაფერი ამოიღეთო და არაჩვეულებრივი ფილმი იქნება იმაზე როგორ აი ოჯახზე და როგორ დაშორდნენ ცოლი და ქმარი ერთმანეთს და მთელი ჩანაფიქრი ამ ფილმის სწორედ ეს იყო რომ ეს ერთი ისტორია კი არ ყოფილიყო არამედ ფონი ქონოდა მართლა სოციალური, ნუ მე ჩვენი ხელმძღვანელობის ჩარევით სხვათა შორის მივაღწიეთ იმას, რომ ეს ფილმი მიიღეს საბოლოოდ. თქვენ რამდენი წლის იყავით? თქვენ დედა თქვენ რო დაბრუნდა? 17-ის. 7-ის ვიყავი, როცა გადაასახლეს, 17-ის როცა დაბრუნდა. ო, არ შემიძლია იმ საკითხს არ მეუბრუნდა. საოცარი, ეხა წარმოიდგინეთ თქვენ რომ თქვენი შვილისთვის არ გეთქვათ რომ იღებდით ფილმებს. აი რა მაიძულა, აი რამ შეიძლება მოეხდინა, რა მომხდარიყო მის ხორებაში, რომ თავი შეეკავებინ ადამიანს, რომელიც 20-იან წლებში, ნუ 30-იან წლებში იღებდა ფილმს, ქალი რეჟისორი. და ანუ სხვა კუთხით, ანუ რამდენად გიყვებოდა თუნდაც თავის წარსულის შესახებ. ყველაფერს არა, აი იმ წარსულის ხო შეიძლება თითქმის არაფერს. ნუ სულ ჩემი, აი როცა სულ ბავშვი ვიყავი და ჩემთან დაკავშირებით ამბებს კი, მაგრამ მე აი რაღაცა იმდენად ტრაგიკული იყო და დრამატული. ეტყობა აი რაღაცა აღარ უნდა და საერთოდ იმაბები. ეტყობა როგორც ჩანს, მართლა ვერ გეტყვით. მაგრამ მართლა იმას იმისთვის კი არ ვამბობ, აი სიტყვის მასალა კი არ არის, რაღაც უკიდურესი თამდაბლობის ადამიანი იყო. და ეს ისეთი რაღაცნაირი თვისებაა, იცით, რომ ერთხელ მითხრა კიდევაც, მე რაღაც უთხარი, რომ სულ მიკვირდა, ну ისეთი, აი თუ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, იდეალური ადამიანი, აი სიკეთით, ადამიანისადმი თანაგრძნობით, ასეთ იმას რომ გაივლი, რა შემა გაიარ, ციხეში იჯდა სიკვდილმისჯილების საკანში მარტო რამდენიმე თვე. ну მე აი ვარკუტაში, და სადაც ახლა არის, მაშინ იყო ტრამალი, აი თოვლიანი, ყინულის, არ ვიცი, მინდორი, აი იქ ჩაიყვანეს რამდენიმე ქალი და რამდენიმე კაცი მერე კიდე და იმათ დედაჩემი იყო ერთ-ერთი, ვინც დაიწყო ვარკუტის მშენებლობა იქ. ჯერ ხეების მოჭრა, იმ უზარმაზარი ხეების ჭრა და მე აი ასეთი რამეები ქონდა გამოვლილი ცხოვრებაში, ხო და ერთხელ მითხრა რომ ხო არ გონია რომ მე ასეთი ვიყავიო ახალგაზრდა და პირიქითო ძალიან ეგოისტიც ვიყავიო და ყველაფერი მინდოდა და ეს და დამაინტერესა მან ძალიან და სხვათა შორის ეხლა უფრო მესმის, იმიტომ რომ მე მართლა მგონია რომ თუ ხარ ნუ რამეზე თუ ფიქრობ საერთოდ ამ ქვეყნად და რაც წლები გემატება თავარი რასაც იგებ, აი ეს არის რომ შენს გარშემო არტრიალებს სამყარო. რომ შენ ხარ რაღაცის ნაწილი და ეს მე ეს ბედნიერებას განიჭებს, იცით, აი სიამოვნების თუ რაღაცის განცდას. ამიტომ აი მე გავიარე თვითონ ეს გზა და დედაჩემმა ბევრად ადრე, იმიტომ რომ სულ 62 წლის იყო როცა გარდაიცვალა. მამა თქვენზე გიყვებოდათ? ხო, აი სულ ბავშვობაზე კი. ბავშვობის ეპიზოდებზე. კი, მამა ჩემი იყო მართლა ძალიან
კონტაქტური და ბავშვების არაჩვილთ მოყვარული და აი ამ პლანში ვლაპარაკობთ, სხვა რამეებზე არ ვლაპარაკი. მოდი თქვენს შულზე კითხავთ, ანუ თქვენ როგორ გონიათ, რამდენად მოახდინეთ გავლენა იმაზე, რომ ის რეჟისორია და იმას რაც აკეთებს. არ ვიცი გადაწყვეტილებაზე თუ მოახდინე გავლენა, მაგრამ ეხლა რომ კატეგორიულად არავითარ გავლენას არ ვახდენ კი არა. აი პირდაპირ არც კი ჩემი აზრიც კი არ უნდა, ნუ როგორ ახლა ვაჭარებ ცოტა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აბსოლუტურად დამოუკიდებელი პერსონაჟია თვითონაც ასეთი, ეს ხოჩო ძალიან გავს დედა, ჩემს უნდა გითხრათ და თან აი სულ სხვა ხელწერა აქვს, რაც მე ძალიან მახარებს მართლა, სრულიად, ნუ აბსოლუტურად არ გავს იმას, რასაც მე ვაკეთებდი და მოკლედ საინტერესოა როგორ იქნება და რა იქნება. დედა ნუ აი ნუცასთვის და ჩემი შვილისთვის აღმოჩენა იყო დედა ჩემის ფილმი, აი ნამდვილი აღმოჩენა და დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, მართლა მაზე რა ისეთი რამე შეიძლებოდა ყოფილიყო 30 წელს, როცა 26 წლის იყო დედა ჩემი. მეც მხოლოდ ფრაგმენტები ვნახე, მგონი ცხელი შოკოლადის. ცხელ შოკოლადს გქონდა კი. ხო, აი ცხელმა შოკოლადმა გამოსცა მაშინ. ეს დიდი ნუცას და პატარა ნუცას ფილმებია, მგონი. ხო, ერთად გამოვიდა ეს. ზუსტად ეგ და. კეთილი, ანუ თქვენი გადაწყვეტილება, რომ აი პირველი ფილმი გადაწყვეტა. უფს. ანუ როგორ შეხვდა დედა თქვენი ამას? არა, მან უფრო ადრე დაიწყო ჩემი გადაწყვეტილებით, რომ აი ბოლოს სულ ცოტა ხნის დაბრუნებული იყო დედა ჩემი. ნუ ცოტა ხნს არა, უკვე წლების, მაგრამ მაინც საქართველოში. და ამ დროს მე გადავწყვიტე წავიდე მოსკოვში და 5 წელი ისევ აღარ ვიყავი დედა ჩემთან ერთად და ესეც ისე მიიყო დედა ჩემმა, ისე ბუნებრივად, არავითარი წინააღმდეგობა არ მეგრძნია. აუ როგორ მიკვირს, აი წარმოიდგინე, ძალიან საინტერესო თემაა, რომ არა, მართლა საინტერესოა, კი სხვა მართლა ისეც საინტერესო რაღაცებს ყვება ქაბოტონი ლავარ, ლანა რო ჩვენ სულ დაგვავიწყდა თუ რა შეება ირაკლის ამზარეულოში, მაგრამ ეს უკვე ალბათ რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ და უბრუნდებით მე და ირაკლი მანამდე კი რეკლამა. ბო, ამასობაში ჩვენ დაუბრუნდით. მე რო თქვენთვის ხელი არ შემეშალა. ამა ჩვენ ახალ მეგობართან ერთად არა? ხო, აი ძლივს დავამთავრე, მაგრამ ეს მომივიდა ცოტა დაბლა. უფრო მაღლა, დიდ შუბლა. ძალიან უჩი გოგრა იყო, ამიტომ არა უშას გეკატია. დიდ შუბლა გამოგივიდა. ხო, ამასობაში მე ნახევრად წინ წავიწიე ლიმონათის საკითხში. პიტნა 160 გრამი სიროპი, 160 გრამი ლიმნის წვენი, ერთი მუჭა ფოთლები პიტნის, ცოტა ყინული და ზინგზინგა. და შემდეგ დავამატებ ცოტა წყალს და მზად არის. ეხლა ჩვენი პორტოხლით ღორის კერძი მზად არის. ჩვენი თაფლის სოუსით აი ესეთი ფერი მიიღო. ეხლა მე დიდ რისკს არ ავიღე. მოდი თაფლის სოუსი ხوار შევახსავოთ, მაყურებელს როგორ გავა. ცოტა ჩავსხავ, სულ ცოტას. ვნახოთ რა მოხდება და შემდეგ თუ მოგვეწონა დაუმატებთ. ტაპლის სოუსი მარტივია ძალიან, ხახვის ვთუშავთ კარაკში გამჭვირვალობამდე. შემდეგ ცოტათი თეთრი ღვინო. მე ტაპლი და ინტენსიურად ვურევთ, არ უნდა დაგვეწვას. ბოლოში წესით უშვებით ფონ ბრანს, მაგრამ ახან ეს არ აგვაქვს, მე უკენი ხბოს ბულიონი ესეთი პაკეტებში. რა არის რეკლესი ფონ? აი ხვალხსენი წეხა. აი ესენციას რა აქვს? ხო, მე არ ვიყავი და გეხვიწებ, ეს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ პორტოხალი. აგე ორი შენიერი ასისტენტი მყავს და ისე კამაწაგისდიან. ხო. ესე იგი, როგორ ვიწებთ? ღორის ხორცს ხრაკავთ კი არა, ვთუშავთ. აგა, სხვა ამაზე კითხულობ. აა, ხო. ზეითუნის ზეთში მე ვამატებთ ერთ ცალ დაჭრილ ხახვს, წვრილად დაჭრილს, შემდეგ ვასხავთ ერთ ჭიქა ღვინოს, ცოტა ხანი ვტო, თეთრ ღვინოს კი. ცოტა ხანი ვტოვებთ, შემდეგ ვამატებთ სამ ცალ დაჭრილ, ოღონდ ლამაზად დაჭრილ, რა ქვია, პორტოხალს და სამი ცალი პორტოხლის წვენს. შემდეგ უკვე ამ ყველაფერში
სამი დაჭრილი და სამი წვენი. ჯამში 5-6 პორტოხალი. ბოლოსკენ ვამატებთ შავი ქლიავის ჭირს და მარილი, სვანური მარილი, წიწაკა, რა ვისაც რა უყვარს მოკლედ ის და ბოლოს. აი, რობო მეტყობა რომ ჩემი სკოლა და ბოლოს თაფლის სოუსი. თაფლის სოუსი, კი. და მაინტერესებს უნდა გავსინჯო ახლა მე აუცილებლად. აბა. იმეც რომ გავსინჯო აუცილებლად შეიძლება. სიცხარეც მე ვთქვი რომ მოხდება, თქო, ცოტა ჩააყარა, მაგრამ არ ვიცი რამდენად. ხათით ჩავაყარე. კარგი, ქალბატონ ლანა ბოდიში. შეგინო და გასინჯო. მოგიბრუნდებით ისე ვთქვი. საინტერესო. მე და გკითხოთ რა უკვე კენ საუბრობდით რომ რაღაც შოკოლადში რა წააქვეყნებდით თუ ლიბერალში შოკოლადში შოკოლადში იკითხულობდი ყოველთვის და ამბობთ ეგეთ ფრაზას რომ ყოველი პოეტი ვისაც თქვენ თარგმნით გამოხატავდა ჩემი ცხოვრების გარკვეულ ეტაპს და თითქოს უკავშირდებოდი იმას მაგრამ ეს ყველაფერი დაიწყო იმ მოსწავლე ახალგაზრდობის წრიდან სადაც თქვენ იყავით გარშემორტყმული უამრავი ისეთი მამაკაცით, ნიჭიერი მამაკაცით, რომლებიც ბიჭით, შეყვარებულები იყვნენ თქვენზე და გიწუნდნენ ლექსებს და მოკლედ. აი როგორ დაიწყო ეს წრის შესახებ მომიკარეთ? ამის შესახებ ვაკეთებ ახლა ფილმს და მართლა, აი ხოლორს საკეთებს ეს არის. აი ეს არის და ძალიან მინდა, სწორედ ახალი თაობისთვის არის ეს ადრესატი არის ჩვენი ახალგაზრდობა. ძალიან მინდა აი ამათ ეხლა ვინც არიან 15, 16, 17, რა ვიცი, უფრო ახალგაზრდა ბავშვები, აი იმ მათ დაინახონ ის რაღაცა უცნაური, ტრაგიკული და პარადოქსული ეპოქა, რომელშიც ჩვენ ვიცხოვრეთ. ეხლა ისეთი ისე სასაცილოდ მეჩვენება, ეს ასეთი ну არც კი ვიცი როგორი პრიმიტიული განცხადებები იმის შესახებ ეს წითელი ინტელიგენცია ვინმეს რომ ჩაახედა იმ ადამიანთა სულში რომელიც მაშინ ცხოვრობდა განგების ზალით არავის არ აურჩევია ის ეპოქა მაშინ გვეცხოვრა როცა ყველა იყო დაპატიმრებული დაჭერილი დახრეტილი დანაკარგები იყო მხოლოდ და აი ამ დროს ეს მეჩვენება მართლა საოცარ ამეთ რომ აი ჩვენი შენია ისტორიის ზედაპირული ანალიზი ო აბსოლუტურად და ესეთი პრიმიტიული მიდგომა და თეთრ და შავად გაყოფა ადამიანების ჯერ ერთ და აი სწორედ ამაზე არის პრინციპში ეს ფილმი რომ აი იმ დროს ომის წლებში თან კიდე ამას ყველაფერს ამ რეპრესიულ მანქანას კიდე ემატებოდა ომით გამოწვეული საშინელებები ანუ შიმშილი და ყველაფერი დაკავშირებული ამასთან აი ამ დროს ვიყავით შეკრებილ პიონერთა სასახლეში, რომელიც უნდა ყოფილიყო, არ ვიცი, სიმბოლო ამ დიქტატორული რეჟიმის, ასე ვთქვათ, და ძალდატანებითი იდეოლოგიის. აი იქ ვიყავით ეს ბავშვები და არაფერი არ გვაინტერესებდა თითქოს ამ ქვეყნად პოეზიის გარდა. რაღაცა უცნაურია, მაგრამ რა ზომა. ხო, ვინ იყვნენ ეს ბიჭები, ვთქვათ. ხო, და ნუ ეს ბიჭები იყვნენ უკვე იმდენ ჯერ ვთქვი, მაგრამ ნუ ეს არა. ყველგან ვთქვი, იმიტომ რომ ეს ახლა ამით ვარ დაკავებული. ნუ რეზო თაბუკაშვილი, გურა მასათიანი, თამას ჩხენკელი, რეზი თვარაძე, ზურაბ კაკაბაძე, მელორ სტურვა, რამაზ პატარი, აი ჯგუფი ეს იყო ეს ძირითადი ბირთვი აი ადამიანებისა, რომლებიც მაშინ იყვნენ 13, 14, 15, 16 წლის ბავშვები და წერდნენ მართლა ძალიან კარგ ლექსებს, ამაშია საქმეს, უბრალოდ რომ ხა ბავშვური ლექსები რო იყოს, ნუ ხა დიდათ აი მაგალითისთვის მე გეტყვით ალბათ გაინტერესებთ. მე მინდა რომ დააინტერესოს ახალგაზრდებს. აი ეს მინდა მაინტერესებს. აი დედა ჩემი რომ დაბრუნდა გადასახლებიდან, მაშინ დაწერა თამას ჩხენკელმა ასეთი ლექსი. ნოემბრის დარი დღეს უფრო მეტად შეიცნო სულმა ფოთლების კრთომა, დაბრუნდა დედა ალერსი მზე და ბიძია თომა. ძირფასო გათბი მყუდროა ეხლა მყუდროა გზა და მთების იქითაც მე თუ ამოვალ დაკოდილ ვეფხვად და მხოლოდ ლექსებს გადავიკითხავ მე თუ ამოვალ წვიმიან თვეში ერთხელ და ისიც საღამოს თალხით უთქმელ სიცოცხლეს მოგიტან პეშვით და შენს მუხლებზე ქვითინით დავღური არა როგორც ხედავთ, ნუ მართლა ნამდვილი პოეზია,
და აი ამ ატმოსფეროში ცხოვრობდით მაშინ და ეს იყო მე ხან ვფიქრობ რომ ეს იყო სინამდვილისგან გაქცევა ხან ვფიქრობ რომ ეს იყო პროტესტი ოღონ ინსტინქტური და აი ამის შესახებ ვაკეთებ ამ ფილმს აი როგორ იცხოვრეს ამ ბავშვებმა და მე ბოლოს და ბოლოს რას მიაღწიეს ყოველმა მათგანმა აი და აი მაგალითად აი ვთქვათ რეზო თაბუკაშვილი რომელმაც ნუ როგორი გზა გაიარა რა თავისი ცხოვრების ფილმებით შექსპირის სონეტების თარგმნით ყველაფრით ერთად და ჩემთვის ყველაზე საგულისხმო ალბათ არის ეს საგულისხმო კი არა რაც მართლა ძალიან ხდება გულზე არის ის რომ ერთი ალბათ უკვე ყოველშემთხვევაში თვეები იყო მიჯაჭული საწოლს კივილებით გაწამებული და სიკვდილი და რამდენიმე დღით ადრე დაწერა ასეთი სტრიქონები შვიდობას ვეტყვი მალე ქართულ ზეცის საფირონს და მცირე ტალღად შევერწყმების ზღვას უნაპიროს ქარს იმ ქვეყნიურს დავახვედრებ მალე წინ აფრას დიდებულია გარდვიქცევი უცებ წინაპრად მაგრამ თუმც ჩემი გამგზავრება გავდა წვალებას სიკვდილი მაინც არ დაარქვათ გარდაცვალებას. აი უბრალოდ მე მინდა წარმოიდგინოს აი დღევანდელმა ახალგაზრდამ რა ძალა უნდა ქონდეს სულიერი ადამიანს, რომელიც იცის რომ აი უკვე აქ არის სიკვდილი. მომდგარია და ამბობდეს დიდებულია გარდვიქცევი უცებ წინაპრად. და თუმცა ჩემი გამგზავრება გავდა წვალებას სიკვდილი მაინც არ დაარქვათ გარდაცვალებას. არა მართლა არაჩვეულებრივია და აი ამ არაჩვეულებრივ ადამიანებზე ვაკეთებ ამ ფილმს და ძალიან მინდა რომ ისინი ისედაც დარჩებიან ცხადია, მაგრამ მე აი ესეთ სურვილი მაქვს რომ ისინი გავაცოცხლო, ვიცით, აი ჩვენს გვერდით არიან. ისინი არცად არ წასულან. სხვა ჩვენს არაჩვეულებრივად ამბობს ბროცკი, რომ ჩვენ იმისთვის ვარსებობთ რომ აი იმათი ნაწილი შემოვინახოთ და სანამ ჩვენ ვართ არიან ისინი, ანუ ჩვენზე ადრე წასულები. ეს მე მიმაჩნია რომ ყოველი ჩვენთაგან ის ვალია. ბროცკის თემა. ანუ ბოლოს კალბოტონ ლანას გამოცემული აქვს თარგმნებს რამდენიმე წიგნი. კი. და იმოდი პირველი თარგმანი რა იყო? სულ პირველი იყო ეს ხოთაჩურის ჩემთვის ძალიან საყვარელი და 15 წელს ვიყავი. მაშინ წავიკითხე ანაბელ ლი ედგარ ალან პოსი. და ნუ რაღაცა შემძრა ამ ისტორიამ ბავშვის რომელიც კვდება და სიყვარულის რომელიც დაკავშირებულია სიკვდილთან და პირველად მაშინ გამიჩნდა სურვილი რომ ქართულად მეთქვა ის რაც ასე ამაღელვა ინგლისურად it was many and many a year ago in a kingdom by the sea that a maiden there lived whom you may know by the name of Annabel აი ეს რაღაც საოცრება იყო და მაშინ თარგმნენ აი პირველი სტრიქონები ასეთი ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინათ ბავშვობას ვიგონებ ძლივს ზღვის პირად გოგონას ეპოვნა ბინა მას ეძახდნენ ანაბელ ლის არჩეულებრივი თარგმანი და ასე შემდეგ წაკითხული მაქვს ქვენ ეს თარგმანი ხო ნუ აი ესეთი ეს პირველი იყო თქვენ ასე ერთ-ერთ ბლოგში წერთ რომ როდესაც თარგმნი მაშინ მე ვწერ ამ ტექსტებს. ანუ რეალურად ძალიან ბევრი ავტორი იყავს. მე საერთოდ მითქვამს რომ მე რო თარგმნი არა მე მიჩნდება ის მავიწყდება მე პოეტი და მგონია რომ მე დაწერ. აბსოლუტურად ყოველი სტრიქონი არის ჩემი დაწერილი. იქიდან ასეც თარგმნია თან მე მითარგმნია მხოლოდ ის პოეტები ვინც შემიძლია თქვა შემძრა. ისე არასოდეს არ მითარგმნენ, ნუ რო იცი რო კარგი პოეტია, ესე კი არა, აი ვინც რაღაცა ეპოქა იყო ჩემ ცხოვრებაში, აი ესე დაიწყო უიტმენი, თუ უიტმენი იყო აი რაღაცა, როგორც აი ქარიშხალი რო წაგლეკავს, აი ესე წამო. აი ეს იყო ჩემთვის, რო უიტმენის შესახებ წიგნი გაქვთ. ხო, წიგნი მაქვს, კი, ეს პირველი წიგნია ჩემი და ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ანუ თარგმანებიო თუ სამეცნიერო? არა, ეს არის მონოგრაფია უიტმენზე, გარდა თარგმანებისა. და თარგმანდნენ საერთოდ ეს რაღაცა ისეთი მოვლენა იყო მე აღმოვაჩინე აი საჯარო ბიბლიოთეკაში წარმოიდგინეთ ვიყავი ხო უნივერსიტეტის სტუდენტი ვიყავი ახლა და 16-17 წელს ზუსტად არ ვიცი აღმოჩენ პატარა წიგნი ესეთი მწვანე რომელსაც ერქვა leaves of grass ბალახის ფოთლები და
ისე დავიწყე, საერთოდ არ ვიცოდი არაფერი, ახლა აბსოლუტურად არც იყო ცნობილი მაშინ სრულად და დავიწყე კითხვა და ნუ აი მართლა მართლა აი ქარიშხალი რომ მოგაწყდება, უცებ ესეთი განცდა მქონდა და მერე დავიწყე თარგმნა და მერე თამას ჩხენკელი და მე ერთად ვთარგმნიდით. მე ვაკეთებდი ფცკარედებს და ზოგ ლექსს მერე ისაკეთებდი ლექსად, ზოგს მე და მართლა არაჩვეულებრივი პროცესი იყო. აი ესეთ სტრიქონები მე თავს ვუწოდებ სხეულის მგოსანს და კიდევ მე ვარ სულის მგოსანი. ჩემშია ზეცის ნეტარება ურაცხელი და ჯოჯოხეთის ტანჯვაც ჩემშია. მე ნეტარებას ვისის ხორცებ და ვაზვიადებ, ხოლო წამებას ვამეტყველებ ახალი ენით და ასე შემდეგ. ერთ-ერთი საუკეთესო და მნიშვნელოვანი პოეტური სეირნობ სათუთ ღამესთან გადახვეული. მე ვუხმობ ცას და დედამიწას და ღამის მიერ ვარ დაპყრობილი. ჩამიკარ გულში ბნელო ღამევ, გულგაღეღილო, მაგნეტურო სავსე ღამევ, ჩამიკარ გულში და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით ეს იყო ერთი პერიოდი დიდი უიტმენის. მე იყო ასეთივე. აი ეს ნიშნავს, მგონი ყველაზე პოეტური გადაცემა გამოგვივიდა ეს კულინარიულ გააგრძელეთ ასე რომ. ხო, მე იყო დიდი. რაღაცას ამბობდით თქვენ. ეპოქა თაგორის, აი რაბინდრანათ თაგორის, აი ისიც ასე შემოიჭრა ჩვენც ხო. ის ხოთა შორის ლადო მესხიშვილმა შემოიტანა. ლადომ წაიკითხა რუსულად და მერე ნუ ვიპოვეთ რა თქმა უნდა ინგლისური ტექსტები და მერე აი იმასაც თაგორსაც თამაზი და მე ერთდროულად თარგმნით ერთად. ჩემი წკარედებით თამაზმა გააკეთა შესანიშნავი გიტანჯალი მართლა მონაპოვარი ქართული პოეზიის და მე მებაღებ თარგმნე მაშინ და მოხეტიალე ფრინველები. სტაგორიც რაღაცა საოცრება მივდევ ყალ და ყალ ოქროსფერ ირემს იცინეთ ჩემზე მეგობრებო მაგრამ მე ვიმივდევ უცხო ზმანებას ის კი გამირბის და არ სიტყვით მთელი მთელი ეს ბრავო ბრავო აღმოსავლური აი სული მართლა ეს ძალიან ღრმა ძალიან სათუთი აი ეს ყველაფერი არის ეს ჩადებული რაბინდრანათ თაგორში და ისიც გამოვეცით მაშინ ეს წიგნი. და მერე იყო ეპოქა ფრანგული პოეზიის ჩემცხოვრებაში და ფრანგულ პოეზიაზე და ფრანგულ პოეზიასთან დაკავშირებით ლადოზე ვისაუბროთ გადაცემის შემდეგ ნაწილში მანამდე ირაკლიმ გვითხრას ფრანგულ კულინარიაზე. ფრანგულ კულინარიაზე. ნუ დავივიწყებ პურსა ჩვენი არსობისა. ჩვენთან ყველაფერი კარგად არის. კვეთობა. ხო. ერთადერთი სანთელი მაკლია ახლა და მაგ სანთელს აუცილებლად ვიშოვით. მეგონი ფოტოგოკლი. ხო. ამასობაში ჩვენი კერძი მზად არის პორტოხლით. გრატენდე ფინუა მზადების პროცესშია იქ მე საათი არასწორად დამიყენებია თუმცა ჩამიქრა და კიდო კაი შევამოწმე და მოვასწრებ იმედია. ამასობაში გავაკეთეთ ლიმონათი პიტნით და ლიმონით. ლიმონათები. და მეორე ცოტა უშნოფერი გამოვიდა. ეს მე უნდა მეთქვა რომ რამას ფერებშია ორივე ერთად. ეს არის ამას ეძახიან მონაკოს. მონაკო კეთდება გრენადინით, ლიმონათით და ლუდით. ოხ. ხო და ამ შემთხვევაში ლიმონათი ძალიან ტკბილი ლიმონათები გვაქვს ხოლმე აქ და ვიხმარე სპრაიტი. და ლუდი. იმედია გამოვიდა. ლუდი ალკოჰოლური თუ უალკოჰოლო? ხო, ქალბატონ ლანა რომ მოსგასინჯავთ თქვენ პიტნას. მე მწვანეო. სადაშორის ლიმონათი და ლუდი პანაშეს ეძახიან და მე პირველად პანაშეს. და პირველად პანაშე რო გავსინჯე გამახსენდა სამტრედიაში მაქვს დალეული სადგურზე ლიმონათი. და ალბათ ეგ იყო პანაშე. ხო, ფრანგული სწავლა უნდა დავიწყო, იმ ფრანგულ სიტყვას ხმარო. ხო, გაგასინჯა. და სწორედ ესე არ გიხსნის მე რას ნიშნავს. აღარაფერს ვარ. აგა ზოგ შემთხვევაში მე თვითონაც არ ვიცი ხოლმე რას ნიშნავს, არა, უფრო თარგმანი არ ვიცი ხოლმე, იმიტომ რომ აი მაგათა ორდინატორი ფრანგულად მაქვს ნასწავლი. და ქართულად, ინგლისურად ბევრი რამე არ მესმის ხოლმე, რა და ესე მაქვს სამზარეულოც ფრანგულად მაქვს ნასწავლი. ბო, გაგასინჯოთ ალბათ, ხო?
ჩიქებს. აი, ხო, გამჭვირვალე ჩიქა მინდა, ვიპოვო რომ აი თეთრი დაიკარგება ამ ფერის სილამაზეთან. აი, ვიპოვო და მე მიყურებს. აჰა. აი, ირაკლი, ანუ მეტი სიახლე არაფერი, გადაცერვი სიახლე ორია, მოდი ქაბოტონ ლანას. გაუმას მოვსვით ჩვენი ლიმონადი. ჩვენი კერძი როდის იქნება გარმირი უფრო სწორად. ჩვენი კერძი იმედია მოვასწრებთ ალბათ 15 წუთსაც ვაცლიო. კარგად კი ბობო ქროფს ისე რაღაცა. ესეც მომეწონა სხვათა შორის. ან მაყურებელს უთხრათ რომ თაფლი ჩავამატეთ შიგნით კიდევ, იმიტომ რომ გავსინჯეთ ვიპიკეთ ხო აი თაფლი კიდევ დარჩენილი თაფლი და მოდი მაყურებელს ისეც შევახსენოთ რომ თაფლიც და სხვა გადასარევი პროდუქტები ჩვენ მოგვაწოდა სუპერმარკეტების ქსელმა. ფურშეტმა, რომელიც უკვე ქსელი შეიძლება უწოდოთ, იმიტომ რომ თავიდან იყო მხოლოდ სუპერმარკეტი და ეხლა უკვე მეორე ფილიალიც გაიხსნა და ამიტომ ქსელია. მართლა მშვენიერია უნდა. ხო, რა? ძალიან კარგი. მადლობა. ესეთი ხვეწილი გემა, რა ჩვეულებრივი. მოდი ლიმონადით შევახსენოთ მაყურებელს როგორ გააკეთე. აა, ლიმონადი გავაკეთეთ, ავიღეთ სიროპი. სიროპი მეც თვითონ დავამზადე შაქარი და წყალთან ერთად. და შეიძლება იმით თქვენი თუ გავპუტე პიტნა. ხო. და 160 გრამ სიროპზე 160 გრამი ლიმნის წვენი, შემდეგ ერთი მუჭა პიტნის ფოთოლი, პიტნული. პიტნული, წყალი და ბლენდერით. ხო. და მონაკო კეთდება ცოტაოდენი გრენადინის სიროპი, შემდეგ 40% ლიმონადი, 60% ლუდი. აჰა. და მზად არ. და ამასობაში გადაცემაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში ჩვენ კვლავ ეთერში ვიქნებით და გავაგზავნებთ უკვე საუბარს ქალბატონ ლანასთან. მოკლედ სანამ ფრანგულ პოეზიაზე გავაგზავნებთ საუბარს ქალბატონ ლანასთან ერთად, მე მინდა ფრანგული რესტორნის მოსაწვევი გადმოგცეთ ქალბატონ ლანას, სადაც შეგიძლიათ თქვენს მეგობართან შვილთან, რა ვიცი, ვინც თქვენ გნებავთ ერთ ადამიანთან ერთად, შეგიძლიათ მიბრძანდეთ და ირაკლის მომზადებულ გემრიელ კერძებს დააგემოვნებთ რესტორან ლატრუფში. მადლობთ, მადლობთ. ეგადაც მოგემსახურეთ. ძალიან სასიამოვნოა. სხვათაშორის ქალბატონი ნინელიმ შემოიარა იმ დღეს ჩვენთან, თავის ქალიშვილთან ერთად. მერე როგორი კმაყოფილი გაუშვი. ძალიან კმაყოფილი. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ხალხი მყავდა და მთლად საკადრისი ყურადღება ვერ მივაქცია, თუმცა მივაქცია რა თქმა უნდა და იმედია ქალბატონი ლანაც ესეთი მაყურებელი დაგხვდება და შემოიარა. დიდი მადლობა. ძალიან კარგი. მო, ამასობა შევახსენოთ ალბათ მაყურებელს, რა დავამზადეთ დღეს. დღეს გქონდა ღორის ხორცი პორტოხლით თაფლის სოუსში. და თაფლის სოუსში ეს მოხდა როგორ მოხდა და ზეითუნის ზეთში ცოტა დავბრაცეთ ღორის ხორცი დაჭრილი პატარა ნაჭრებად, შემდეგ ღვინით, თეთრი ღვინით დეგლასე გავუკეთეთ. მერე ანუ ერთი ჩიქა ღვინო ჩავამატეთ. ხო, შემდეგ დავამატეთ პორტოხლის წვენი, ცოტათი მარილი კეთლის თხოვნით, ცოტათი წიწაკა მაკას თხოვნით. შემდეგ ცალკე დავამზადეთ თაფლის სოუსი. ეს არის ხახვი მოთუშული კარაქში გამჭვირვალობამდე, ძალიან არა. შემდეგ დამატებული თაფლი, შემდეგ ხფოს ბულიონი ცოტათი და ინტენსიურად ვურევთ. ფერს რო შეიცვის უკვე კარგი ყავისფერი გახდება, მზად არის. ამასობაში ის რომ მომზადა აქ ჩავყარეთ ჩვენ ჩირი, იმისი კლიავის, შავი კლიავის და პორტოხალი დაჭრილი. შემდეგ დავამატეთ ეს თაფლი, დაბალცეცზე ცოტა ხანი ვადუღეთ და კერძი დამზადდა. ამასობაში ჩვენი გრატენ დე ფინუა, ეს არის კარტოფილი თხლად დაჭრილი. ისმენ. ნაღები და გძე ერთმანეთში ერთი ერთზე გადარეული
მაგილით, ცოტა მუსკატით, ცოტა უცხოსუნელი სვანური, სვანური მაგილი ვიხმარეთ, ხო? და დავასხით ზემოდან, ზემოდან ცოტა ყველი და საფანელი. Და 180 გრადუსზე დაახლოებით 40 გრადუსი. კი ბატონო. ახლა ხალ ბატონო ლანა, ფრანგული პოეზიის ჯერია. Ფრანგული პოეზიასთან დაკავშირებით ასეთი ეპიზოდი მინდა გიამბოთ, რასაც ყვებოდა თამაზ ჩხენკელი, თამაზ მოყვა ტელევიზიით და დარჩენილია კიდევაც ასე. მე როცა სულ ბავშვები ვიყავი და 13 წელს მართლა მაშინაც ძალიან მიყვარდა ლექსების კითხვა და სულ რაღაცას ვკითხულობდი ხოლმე და ამ ბიჭებს ვკითხავდი და ერთ-ერთი იყო მაგალითად ბერლინის შემოდგომა და აი ამას ვკითხულობდი les anglos longs de violon de l'automne blesse mon cœur d'une langueur monotone tout suffocant et blême quand sont l'heure je me souviens les jours anciens je pleure rato vambo famasas აი ამას ვკითხულობდი ასე და ახლა თამაზი ყובה რომ ნუ და უცმენდით ხოლმე ასე და მე უკვე როცა იყო რა ვიცი 50 წლის თუ მეტის იყო თავის მეგობართან მივიდა ასეთი პოლიგლოტი ბიძინა ნანაიშვილი ძალიან განსწავლული კაცი ცნობილი და იმასთან მოსულა სტუმრად ვიღაცა ფრანგული სპეციალისტი ფრანგული ლიტერატურის არ ვიცი ვინ იყო და ამან უცებ თურმე წაუკითხა აი les anglos longs de violon de l'automne და ესო ვისი ლექსიაო იმას კითხა თამაზი იქ არის და ის დაიბნა და ვერ უთხრა ვისი ლექსია და უცებ თამაზი, თამაზი რომელიც ერთი სიტყვა არ იცის ფრანგული. უცებ თამაზი უნდა. ეს არისო ვერლენის შემოდგომა. ის გაოცნა. ახლა თამაზი რას ყვებოდა, რომ როგორ ჩარჩა ეს ხმოვანება ლექსის, რომ არც სიტყვა ესმოდა, არც ესა და აი ასე იმან ამოიცნოდა ლიტერატურის ცოდნე, მაგრამ და მე ეს ლექსი ვთარგმნე და თარგმანი არის ასეთი სულიეული შეშფოთებული უცხო სინაზით ალერსის დარი ქვითინი მწარე ვიოლინოსი როს რეკავს ზარი იღება კარი გარდასულ დღეთა ვნებებით სავსეს ვიგონებ წარსულს სიუხვეს ფერთა და მე მივდივარ უთვისტომო მიუსაფარი მივყვები ქარებს მოწყვეტილი ფოთოლი მკვდარი აი ეს იყო ერთ-ერთი. ალბათ, რა მომინტერესებს, ეს კონვენციური ლექსია და თქვენ ალბათ ფრანგული პოეზიიდან ერთ-ერთი საყვარელი პოეტი ყავთ აპოლინერი. სრული დეგენერატი, რომელმაც წერტილ მძიმე არა, შეცვალა მთელი ლექსი გადატრიალება მოხდინა მე ამბოხე და. მაშინ მაგით მოახდინა ჩემზე შეთავაზა პირველად წავიკითხე ხო წერტილ ქთობნიათ კარგად. კი, ძალიან მიყვარს აპოლინერი, აი მაგალ მირაბოს ხიდინ როგორც არაჩული ლექსია და ახლა არ მახსოვს როგორ თარგმნა მირაბოს ხიდის ქვეშ მიცურავს სენა და სენას მიყვება ჩვენი სიყვარული და მე მახსენდება განვლილი დღენი ტკივილი რომელსაც ახლავს სინანული აი ესეთი ხო მე ფრანგული პოეზიის მე გამოვიდა აი ახლა გამოვიდა ჩემი წიგნი რუსული პოეზია რომელიც მართლა ესეთი თანდევია ჩემი ცხოვრების ის უკვე ჩვენი ბედის წერა აი რო ვთქვა პირდაპირ ახმატოვა პასტერნაკი ეს ის არის რაც იმათ ამეთყველეს აი ის რითიც ჩვენ ვიცხოვრეთ აი ეს ახმატოვას რეკვიემი ან პასტერნაკის ეს ტრაგიზმი და ამავე დროს მისი სიყვარული საქართველოს მიმართ მაინც რაღაც საოცარი იყო მართლა აი თუნდაც მისი დემონის გახსენება რომელიც ასევე ზუსტად საქართველოს უკავშირდება ჩამოდიოდა ღამღამობით წყდიადის ამარ ლურჯი მყინვარის სამყაროდან უხმობდა თამარს შემოდიოდა ფალავანთან აბიჯით ფრთხილით ქართული ტაძრის გალავანთან ქრებოდა ჩრდილი ლოც დახავსებულს აჩნდა მწუხრად წარსულის კვალი დავიწყებოდა ბებერ ზურნას თავადის ქალი
და ის კი იდგა გარინდებით, ბრწყინავდა შავად, იძინე კარგო, დავბრუნდები წამლეკა ბზვავად. Ну, არ ვეცი, მე დავწერე. ეს ყველაფერი. კეთილი, ორი საკითხი, რაც ძალიან გვინდა რომ მოვასწროთ ამ გადაცემაში. ერთი არის თქვენი დოკუმენტური ფილმი ლადოზე, რომელიც მაკა. აი თქვი. არ ჩეულებრივი ფილმია, ხო? არ ვიცი, ჯობია თავკაპიტანმა ლანა მისაუბროს. რა ვიცი, მე რა უნდა ვისაუბრო? მე რა ლადო შესახებ რომელიც იყო? ხო, ну ლადო იმდენად რაღაცა მართლა ესეთი აი შემდგა ეს სიტყვა ვიხმარო რენესანსული პიროვნება იყო ნამდვილი, აი მართლა ესეთი იყო, რა, იმიტომ რომ ადამიანი რომელშიც ყველაფერი იყო შერწყმული. ჯერ ერთი ну ესეთი გარეგნობა მართლა იშვიათი, მერე საოცარი განათლება, მერე ასეთი თავგადაკული სიყვარული სპორტის, ყველაფერში ჩემპიონი იყო, ბოქსში, თხილამურებში, ну მერე თამაშობდა ტენისს, ну ყველაფერი რაც შეიძლება, ყველა ცურავდა, ცურავდა ზღვაში რომ მიდიო, გაცურავდა ხოლმე ბიჭვინთაში და ხშირად და იკარგებოდა, მე აღარ ჩანდა თავი და მთელი რუსი ქალები, ერთ სიტყვით მე არ ვეცი, გულწასულები ელოდებოდნენ ხოლმე, მე არასოდეს არ ვღელავდი. ჩვენივრად ვიცოდი როგორ გამოჩნდებოდა და დაბრუნდებოდა და ასეთი იყო საერთოდ. ყველაფერი იყო მასში და ნიჭიერება, ну ელემენტარული ნიჭიერება, ხო, ერთი სპორტის სასახლე რომ გაქვს იმ დროს აშენებული და ტელეგრაფი და კიდევ რამდენი რამ ვინიცის. და სხვათა შორის ძალიან სამწუხაროდ აი ეს ჩვენი ყოფის რაღაცა, არ ვეცი, გადახრები, რომ ყველაფერი ისეა ჩასმული, ხა სპორტის სასახლე აღარც ჩანს. მთელი ამბავი ყველა ქალაქის არის ის, რომ როცა ისტორია აქვს რაღაცა ძეგლს და ჩასმულია გარემოში კარგად, ის არ დაარღვიო. ეგ აბსოლუტურად დაარღვეულია საერთოდ ყველანაირი შენობა აქეთიკიდან მომდგარი, ისე რომ ერთ-ერთი რაღაც შენობა სპორტის სასახლე, მაგრამ ამაზე აღარ მინდა ვილაპარაკო. აი ესეთი რაღაც საოცარი პიროვნება იყო და თან ბობოქარი. ბოლოს გამახსენდა რომ ორი კი არა, კიდევ რამდენიმე თემა, რაც გვინდა თქვენი პარიზული პერიოდი. და კიდევ ძალიან საინტერესო თქვენი პედაგოგიური მუშაობაც, ანუ ახალგაზრდებთან თქვენი ურთიერთობა, საერთოდ ახალგაზრდების თემა თქვენ კინოშიც ესეთია, ერთ-ერთი წამყვანი თემა არის, არა? ეხაც ამის ბოლოს მოგაყარეთ კითხვა. ხო. ეხლა თქვენ ახსენეთ რომ ამ ფილმს სწორედ ახალგაზრდებისთვის იღებთ თქვენი თაობის ახალგაზრდებს. კი, ნამდვილად. აი ესე როგორც როცა ყავდა ნუში, აი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ჯერ ერთი, იმიტომ რომ არ მაქვს შეგნება, ну ბევრი ახალგაზრდები მყავს გარშემო და აი 15 წლის შვილიშვილი ჩემი და სხვების და არ მაქვს შეგრძნება რომ აი ესეთივე გამძაფრებულად აი შვენიერებისადმი მიდრეკილებით და სულიერებისადმი მიდრეკილებით ცხოვრობდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი შვილიშვილები მყავს, შემიძლია თქვენ ნამდვილად, მაგრამ აი ის, რაც ჩვენ ქონდა ეს რაღაცა, არ ვიცი, ალბათ იმიტომ, რომ არ იყო ინფორმაცია სხვა, ნუ არ იყო ტელევიზია, კომპიუტერი, თავისთავად ეს უკვე ყბადაღებული თემებია, მაგრამ აი ესე, რომ სიტყვა გამხდარიყო ასე მამოძრავებელი ძალა, ეს მაინც მართლა იშვიათი მოვლენა. და რას მეკითხებოდი კიდე? არა, ზოგადად ახალგაზრდებზე გიკითხებოდით და თქვენს პედაგოგიურ მოღვაწეობაზე. ხო, ну რა ვიცი, მე ყოველთვის მქონდა და მაქვს ძალიან დიდი ინტერესი აი ახალი თაობის მიმართ. და როცა ჩემი სტუდენტები, ну ერთ-ერთი ვთქვათ, გამორჩეული სტუდენტი იყო გოდერძი ჩოხელი და ну გოდერძისთან ისეთი ურთიერთობა მქონდა. აი მართლა ძალიან საინტერესო და ღმა და სხვა შეჭ გოდერძე ამბობდა რომ მე როარ ყოფილიყავ ის არ დაწერდა თავის მოთხრობას. ეს რას ნიშნავს? იცით, რაღაცნაირი, ну მართლა სრულიად გამორჩეული პიროვნება იყო. მამდუკო თავმდაბლობაშიც კი არ არის საქმე. უბრალოდ აი რომ არც იცოდა თავისი შესაძლებლობები, აი მართლა მთიდა, აი მთის ნატეხივით იყო მართლა. აი ესე ჩამოსული იმდენად ვერ ერკვეოდა რაღაცა რეალობაში რომ ჩააბარა ის კინომცოდნეობაზე ჩააბარა თუ არ ვსდები ქალბატონალიათა პროგრამა მომიყვა ერთხელ იმიტომ რომ მოწონდა ფილმები და ჩააბარა კინომცოდნეობაზე ეგონა რომ ამ და მეორე კურსი აღმოჩნდა რომ სარისოროზე არ ვსწავლობ აი ზუსტად მე ხეთქვა როგორ ვცოდნია ხო და ამ კინომცოდნე ხო ამ დროს ჩვენთან გაიხსნა კინო ფაკულტეტი და მე ვიყავი ამ სახელოსნოს
რა ერქვა ხელმძღვანელი, ხო და და ესე მოვიდა ჩემთან, ეს რაღაც თან სულ არ გავდა სწორედ იმას. კი ვამ ფთის ნატახი, მაგრამ ამას სულ არ გავდა, იმიტომ რომ იყო ესეთი საკმაოდ ჩიატანი, ძალიან მოკრძალებული ასეთი, ცოტა დაბნეული, პატარა ბიჭი და და მომიყვა ეს ამბავი, რომ კინოს გაკეთება კიდევ და იქ თურმე ამისთვის არ ვარ, ვეცი, მაგას არ ვსაუბრობო თურმე. ხოდა, ნუ ეს სიტყვით მე ესე ავიყვანე პირდაპირ. თუმცა მთელი მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის კინო, მგონი კინომცოდნეებმა გააკეთეს, ხო? არა, ახალი ტალღა ფრანგული. კეთილი, როგორ დააწერინეთ მოთხრობები. ეს ნამდვილად მართლა ეგრე იყო, მაგრამ აქ ჩვენ და სხვა სპეციფიკა იყო. ხო და ერთ სიტყვით და პირველი, აი როცა კურსი შეიკრიბა, დავავალე გაეკეთებიათ რაღაც დაეწერათ, ან პირადი გამოცდილებიდან, ან ნუ თავისი ქვეყნიდან, ერთ რაიმე დაეწერათ. Ну, ყველა მოიტანა ასე თუ ისე ზოგი საინტერესო იყო, ზოგი უბრალოდ ყველა საინტერესო იყო და უცებ ვკითხულობ, აი რაღაცას, რაც ნუ აი იმ წუთას მივხვდი, რომ ეს არის უბრალოდ ტალანტის დაწერილი და აი რაღაცა ანატორიის შესახებ, ალბათ იცით ხევსურული ანატორიის შესახებ, მთელი ეს ლეგენდა კი არა, რეალობა. მის ჩასული ანატორიაში იცი ისი გაქვავებული ადამიანები რო არიან, იმიტომ რომ შავი ჭირის დროს ესე თვითონ მიდიოდნენ, შედიოდნენ, იქ იკეტებოდნენ და აი ასე კვდებოდნენ იქ იმისათვის, რომ არ გავრცელებულიყო შავი ჭირი. მართლა სხვა შეს საოცარი მოვლენა, ისეთი გამოგლინება სამოქალაქო თვითშეგნებას, რასაც უძახით დღეს და აი მოქალაქეობრიობის და სოლიდარობის სხვებთან. აი რომ სხვებს არ გადაზდებოდათ, იმიტომ აი ასე მოკდენ, მაგრამ ეს ისე იყო დაწერილი, რომ მე მართლა ვიფიქრე, რომ აგერ მწერალი ყოფილა და პირველად დაწერა მაშინ რაღაც. და იმის მერე ჩემი ურთიერთობა გოგერძისთან იყო სულ ის, რომ მე უნდა დაწერე და აი ასე წერე და ხო ვიცი, აი ესეთი ტიპი იყო, რომ მე დიქტატის ქვეშ წერდა ესე. აი ესე დავწერდი, და ერთ სიტყვით, აი ესე დაწერე შესანიშნავი მოთხრობები, მაგის მოთხრობები მართლა მიმაჩნია ერთ-ერთ მწერვალად ქართული პროზის, მართლა შესანიშნავი მოთხრობები, ერთი ვარდისფერი კაცი რა დღირც და საერთოდ ეს პერსონაჟი. გუშინ ვამბობდი სხვათას შორის, რომ უნდა გადავიკითხო მგელი, რომ აინტერესებს ბავშვობის შთაბი ჭდილება გადავამოწმო. ხო, არა, უბრალოდ არა, ძალიან ძლიერი, აი მართლა ძალიან ძლიერია. ხო და აი მას ვამბობდი, რომ ისეთი საინტერესო იყო, მე არასოდეს არ მქონდა სტუდენტებთან ის განცდა, რომ აი მე უნდა ვასწავლო რაღაც, უბრალოდ ეს თავისთავად შემადგენელი ნაწილია, რა თქმა უნდა, მაგრამ მე იმდენს ვიღებდი მათგან, აი მართლა რეალურად ძალიან ბევრს და ამიტომ ეს ესეთი ორმხრივი პროცესი იყო. ძალიან ხშირად ჩემთან სახლში ვატარებდით ნუ ლექციებს და ძალიან დიდი ადგილი ეჭირა პოეზიას, სხვათა შორის ძალიან დიდი ადგილი. ძალიან ძალიან მაინტერესებს და ეხლა არაჩვილთ მაინტერესებს, აი ეხლა ეს ახალი თაობა, ჩემი შვილის შვილები, ზოგი 30 წლის არის, ერთი 15, და ჩვენებს კიდე პატარები და საინტერესოა ძალიან, იმიტომ რომ რაღაცა კიდე ახალი მოაქვს. არაჩვილთ საინტერესოა ჩემთვის, რომ პატარა ბიჭი, რომელიც არის ეხლა გახდა 13 წლის და იქამდე როცა იყო 10-დან უკვე და ფილმებს იღებს. Ну, ახლა ტექნიკური შესაძლებლობები აქვს, რა თქმა უნდა, სხვა, მაგრამ მართლა თავისი სცენარით, გახმოვანებით, მუსიკით, ტექსტებით, აი ესე იღებს დასრულებულ ესეთ მინიატურებს. მშვენიერს სხვათა შორის, აი პირდაპირ ეს უკვე ახალი დროის მოტანილია. Да როგორ შეაფეთებდით თუნდაც თანამედროვე ქართულ ლიტერატურას და კინოს? Ну, დაგრძელი თემაა ეს, თვითონ დაგრძელია და ახლა ეს ზოგადად ვერ ვიყვით, ან რაღაცა ლიტერატურა. ანუ გამოარჩევთ. მაგრამ ერთი რამე ჩემთვის ნათელია, რომ აი ბოლო 1-2 წელიწადში, რამდენიმე წელიწადში რაღაც მოხდა ქართულ კინოში, მართლა ზვრა, აი ნამდვილი და მართლა არის ახლა ნამდვილად ფილმები, რომლებიც ძალიან მაინტერესებს, რომელთაც აქ ნამ აი ფილმებში ჩანს სულ ახალი მიდგომა დღევანდელობისადმი, აბსოლუტურად თანამედროვე, საინტერესო ფორმით, საინტერესო რამდენიმე საინტერესო ფილმია ძალიან. აი ხო სულ ბოლოს უკვე ნახე ზაზაურუშაძის მართლა მშვენიერი ფილმი და უკვე მიიღო კიდევაც რეჟისურაში პრიზ მანდარინები, ხო და იქამდე გრძელი ნათელი დღეები, იქ
იქამდა ეს მანქანა რომელიც ყველაფერს აქრობს ძალიან საინტერესო ფილმები რუსუდან ჭყონიას ფილმი ქეთი მაჭავერის მართლა საინტერესო ფილმებია უკვე ფილმები და სოციალურ ქალები მოდიან ქართულ კინოში მე რა მგონია ბატონო ქალები მოდიან თქო ნუ მე ისე მიხარო და მაშინ ლონდონში ასე იმდაპირა ესეთი ქალების შექმნილი ფილმებია ეს ამას მე ესეთი ფემინისტური მიდგომით კი არ ვამბობ უბრალოდ ფილმებია ნამდვილი კარგი ფილმები და ასე მოხდა იყოს თუნდაც ფემინისტური მიდგომა ხო არა ძალიან საინტერესოა რა ასეთი ფილმებია ხო და არა მე რას ვამბობდი ცით ეს ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია რომ აი არის მართლა კარგი ფილმები ცალკე და არ არსებობს კინოსივრცე არსებობს კულტურული სივრცე დღეს საქართველოს აი ისე როგორც ნუ მაგალითად საფრანგეთში ერთი ფილმი რო გამოვა, მე იმის შესახებ შეუწყვეტლი არის ლაპარაკი პრესაში, ტელევიზიაში, ნუ კინოკრიტიკა, საერთოდ კრიტიკა, ფილოსოფიური მიდგომა და მე იქმნება ეს რო ხდება მოვლენა. მარტო ფილმი კი არა, ასევე თითო წიგნი და ყველაფერი, აი ეს არტე რომელიც არსებობს, უბრალოდ ამას ემსახურება. თუ არცდები თქვენი ოცნებასავით არის არა, არტეს ანალოგი. კი, ძალიან რეალური სულია. იანა და არხი რომელიც იქნება კულტურაზე ორიენტირებული. კი, აი კულტურის არხი ძალიან მინდა გავაკეთო და ჯერჯერობით ზურას ვერ ვყედა. ყველგან და ყველა დონეზე, ყველა უმაღლეს დონეზე მეუბნებიან რომ აი გვერდში გიდგევარ და ძალიან საინტერესო, ძალიან კარგია, მაგრამ ჯერჯერობით ეს არ მოხდა. თუმცა მგონი აუცილებელია ჩვენი ქვეყნისთვის. ეს ხო უცებ ვიფიქრე რომ უნდა დავას ალბათ დავასრულებთ რა ამ გადაცემას მე მგონი და ბოლო რამე მინდა გითხრათ ძალიან მიყვარს ეს ანდაზა ჩინური. ანდაზა არის ასეთი იცხოვრე ყოველი დღე ისე თითქოს ეს შენი უკანასკნელი დღეა და დაისახე ისეთი მიზნები თითქოს შენს წინ მარადისობა. აი ეს იმიტომაც თქვი რომ აი ახლა ეს მიზანი ჩემი, ჩემ ასაკში არის აი ასეთი ტიპის მიზანი, თითქოს წინ მარადისობა. კონტროლანალ განცდით აუცილებლად აღსანიშნავია და უნდა მოგილოცოთ თქვენი ვარსკვლავი გაიხსნა სულ რამდენიმე დღის წინ, ნუ ალბათ ერთი კვირის წინ თუ არ ვცდები. დიდი მადლობა. რუსთაველის კინოთეატრის წინ. ალბათ მაგით უნდა დაგვეწყო. მაგი. არა. მაგრამ ისე შემოვარდით ესეთი სურნალი დაგხვდა. ისე დაგხვდით ამ გოგრით რომ. ამ მარადისობის სიმბოლო იქნება ეს ვარსკვლავი ალბათ რომელიც თქვენ ახსენეთ ზუსტად. ჩვენი ცხოვრება, ყოველი ადამიანის სიცოცხლე არის მარადისობის გამოვლენა. ეს უნდა გვახსოვდეს. ადამიანი მოკვდავია, მაგრამ ამავე დროს ის არის მარადისობის ნაწილი. დედა ჩემი გამახსენდა მაგას. ეს 65 წლის ასაკში ჩააბარა კიდე. ხო რა. და სხვა სტალობდა თუ მე კიდე გამახსენდა მამიდა ჩემი, რომელიც იყო აი 70 მიღწეული და დაიწყო ინგლისური სწავლა და მე მაშინ ისე მიკვირდა რომ რაღაც ახლა ინგლისურისა მე ისე ისწავლა რომ შექსპირს კითხულობდა ინგლისურად 80 რაღაც წლის გარდაიცვალა 3-ის და ესე კეთილი ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურავთ ხო მობძანდეთ სუპერსტარს და დავაგემოვნოთ ფლატოფის ბზარეულის ირაკლის და ჩვენი ბზარეულისაც გერძები ჩვენ კი ხვალ 12 საათზე ისევ დაგიბრუნდებით დიდი მადლობა რომ გვიყურებთ მადლობა